უპრეცედენტო საქმე, რომელიც ქვეყნის მიწას ეხება, საქართველოს ისტორიულად კუთვნილი ტერიტორიების დაკარგვის საფრთხის შექმნის გამო, პროკურატურამ საქართველო-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის კომისიის ორი ყოფილი წევრი უკვე დააკავა. გამოკითხულია 60-მდე ადამიანი, მათ შორის ყოფილი მაღალჩინოსნები, მაგალითად ექს-პრემიერი ზურაბ ნოღაიდელიც, რომელიც 2005 წელს აზერბაიჯანელ კოლეგისთვის მიწერილ წერილში დავით გარეჯს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მდებარე ძეგლად მოიხსენიებდა. საქმეში დევს არქიმანდრიტ კირიონის ჩვენებაც, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს სახელმწიფო საზღვართან დაკავშირებით ქვეყნის საწინააღმდეგო პოზიცია ჰქონდათ. ასახელებს საგარეო უწყების მაშინდელ ხელმძღვანელს და უკვე დაკავებულ ივერი მელაშვილსაც. ნაციონალური მოძრაობა კი დავით გარეჯის საქმეზე მიმდინარე გამოძიებით სპეკულირებას ცდილობს. სააკაშვილის და მისი გუნდის აქტიურობა მართველ გუნდს, ისევე როგორც ანალიტიკოსებს, ეჭვებს უჩენს. ზურაბ ნოღაიდელი პრემიერის პოსტს 2005-7 წლებში იკავებდა. ნაციონალური მოძრაობისთვის მისი ხელმოწერილი დოკუმენტის შინაარზე მეტად მნიშვნელოვანი იმის თქმა, რომ ხელისუფლებას ეს გამოძიებაც წინასაარჩევნო სჭირდებოდა. დადგება თუ არა მთავრობის ყოფილი მეთაურის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი, თუ აღმოჩნდა, რომ ნოღაიდელი 2005 წლის წერილში აზერბაიჯანის საკუთრებად იმ ტერიტორიას ასახელებს, რომელიც ორ ქვეყანას შორის ამ დრომდე არ შეთანხმებულა. საკითხს ასე არასაპარლამენტო ოპოზიციაში აყენებენ. ქეთევან გრიგორაშვილია პირდაპირ ეთერში. ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ყოფილი პრემიერის მიერ ხელმოწერილი წერილი, სადაც ზურაბ ნოღაიდელი აზერბაიჯან კოლეგასთან სამონასტრო კომპლექს მოიხსენიებს, როგორც აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არსებულ ძეგლს, დასტურია, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მაღალჩინოსნები სახელმწიფო ღალატში მონაწილეობდნენ. რა თქმა უნდა, ნოღაიდელის ყოფილი პარტიელები მის ვერც მორალურ და ვერც პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ვერ ხედავენ. საგამოძიებო უწყებაში კი ყოფილი მაღალჩინოსანი უკვე გამოიკითხა, სადაც კითხვები ძირითადად სწორედ ამ სკანდალურ დოკუმენტს უკავშირდებოდა. ნინო კალანდაძის, ნიკარურუას, გოკა გაბაშვილის საჯარო განცხადებების შემდეგ, რომელშიც ისინი დავით გარეჯის კომპლექს აზერბაიჯანის ტერიტორიად მოიხსენიებენ, კიდევ ერთი ყოფილი მაღალჩინოსანი ზურაბ ნოღაიდელი დაემატა. აზერბაიჯანელი კოლეგისთვის გაგზავნილ ოფიციალურ წერილში საქართველოს ყოფილი პრემიერი სამონასტრო კომპლექს მოიხსენიებს, როგორც აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არსებულ ძეგლს და მის გასარემონტებლად თანხმობას ითხოვს. ეს ოფიციალური განცხადება ოპოზიციის ნაწილისთვის დასტურია, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მაღალჩინოსნები პრეზიდენტ სააკაშვილის მეთაურობით სახელმწიფო ღალატში მონაწილეობდნენ. ნოღაიდელის ფრაგმენტი ადასტურებს იმას, რომ ქვეყნის უმაღლესი ხელისუფლება, ანუ პრემიერ-მინისტრი ნოღაიდელი, პრეზიდენტი, საგარეო საქმეთა სამინისტრო და უმაღლესი თანამდებობის პირები ჩართული იყვნენ სახელმწიფო ღალატში, რომელიც გამოიხატებოდა დავით გარეჯის ტერიტორიის აზერბაიჯანისთვის გადაცემაში. ამაში სრულად დარწმუნებული ვიყავით, ისედაც ვიცნობდით რა მათ საქციელებს, მაგრამ ნოღაიდელის ფრაგმენტმა ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა. მორალური და პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, უნდა დადგეს და სამწუხარო წინა ხელისუფლების პირობებში სხვაც იყო ასეთი წერილი, მე არ ვიცი ახლა ახსოვთ თუ არა, სააკაშვილმა რო წერილი გააგზავნა კრემლში მედვედევთან და თავაზობდა მაგალითად კოდორის გაღმა, იმათი ყოფილიყო აფხაზეთი და კოდორის გამოღმა ჩვენთვის. რა თქმა უნდა, ეს ყველა შემთხვევაში შეიცავს დანაშაულის ნიშნებს, საბოლოო ჯამში ვინ არის დამნაშავე და ვინ არა სასამართლოს გადასაწყვეტია, მაგრამ ის რომ პოლიტიკური და მორალური თვალსაზრისით ტერიტორიის ვაჭრობა არის ცალსახად შეუთავსებელი სახელმწიფო ინტერესებთან, ამაზე ორი აზრი არ არის. ზურაბ ნოღაიდელის მორალურ და პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვერ ხედავენ მისი ყოფილი თანაგუნდელები, რომლებიც ვერც დავით გარეჯის საქმის გამოძიების აუცილებლობას ხედავენ და ნოღაიდელის მიერ ხელმოწერილ დოკუმენტს საკუთარი ინტერპრეტაციით კითხულობენ. ის პროპაგანდა, რომ ამ წერილში წერია, რომ დავით გარეჯანი აზერბაიჯანის არის, უბრალოდ არასწორი, ტყუილია, მარტო შეგიძლია წერილი გაშალოთ. იქ არის, არა, იქ წერია, რომ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არის დავით გარეჯის კომპლექსის ძეგლების ნაწილი, რომელიც საჭიროებს რესტავრაციას. და ასე არის ეს, ხარ ვქნათ. ხედავთ, რომ დაიწყო გამოძიება ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ კითხვებთან დაკავშირებით, რაც შეეხება გარეჯს. ეს არის პირდაპირ რუსეთის პროპაგანდის ხერხებით შექმნილი წინასაარჩევნო ხელოვნური თემა. ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრის მიერ ხელმოწერილი სკანდალური წერილი მართველი გუნდისთვის კიდევ ერთი დასტურია, რომ წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებს აღიარებული ჰქონდათ, თითქოს გარეჯის სამონასტრო კომპლექსი აზერბაიჯანის ტერიტორიას მიეკუთვნება. საკმაოდ ძიმეა პირველ რიგში წასაკითხად, რადგან მოქმედი პრემიერ-მინისტრი იმდროინდელი პირდაპირ უთითებს და ფაქტურად აღიარებას უკეთებს ამ ფაქტს,
რომ თითქოს დავით გარეჯის ტერიტორია აზერბაიჯანის დავით გარეჯის მონასტერი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მდებარეობს და ნებართვა რომ გარემონტდეს და შეუშვან და ასე შემდეგ. ეს არის წინვალე ილუსტრაცია იმისა თუ რა პოზიცია ქონდა მაშინ ხელისუფლებას. მათ შორის დამატებული განცხადებები და კომენტარები მინისტრებისგან, მინისტრის მოადგილეებისგან, პოლიტიკოსებისგან და ასე შემდეგ. აი ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია. არაერთი ფაქტია იმის დამადასტურებელი, რომ საქართველოს იმ პერიოდის ხელისუფლება შეგუებული იყო და გარკვეულწილად რაც მიესალმებოდა თითქოს იმ ფაქტს, რომ ეს ტერიტორია აზერბაიჯანს განეკუთვნებოდა. მაშინ, როდესაც ყველამ ვიცით, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ საკმაო მასალა გაგვაჩნდა და არა მხოლოდ რუხა იმისათვის, რომ გვემტკიცებინა, რომ დავით გარეჯი ეს არის საქართველოს ტერიტორია და რასაკვირველია წარმართვა ამ მოლაპარაკებების შეიძლებოდა კაცილებით უკეთ და ეფექტურად. ეგ ერთი საკითხია და მეორე წერილები და მიმოწერა ალბათ კიდევ მეტი ბევრი გამოჩნდება. ძალიან ბუნდოვანი ფორმულირებაა თვითონ ამ წერილში, რას ნიშნავს ისტორიული ძეგლი, რომელიც გარეჯის ეკუთვნის და აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მდებარეობს, ხო? თან ეს წერილი დათარიღებულია 2005 წლით. 2005 წელს ჯერ კიდევ საექსპერტო დონეზეც კი არ იყო შეთანხმებული ეს მონაკვეთი. ამიტომ მართლა ძალიან საეჭო გარემოებაა, რუკებთან ერთად ესეც ახალი გარემოება გაჩნდა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებას და მეც როგორც ერთ-ერთ რიგით ქართველს კითხვები მაქვს და ამ კითხვებზე ველი პასუხს. ზურაბ ნოღაიდელი მთავარმა საგამოძიებო უწყებამ უკვე გამოკითხა. და დავით გარეჯის საქმესთან დაკავშირებით სულ ცოტა ხნის წინ დავით ხიდაშელის